Exit poli შედეგები ქართული ოცნების წარმომადგენლებმა და აქტივისტებმა წუხელმთელი საქართველოს მასშტაბით იზეიმეს. Ბათუმში ქართული ოცნების წევრი რამდენიმე ახალგაზრდა ვარდების სკვერში შეიკრიბა. Მოგვიანებით აქტივისტებმა გამარჯობა ფეიერვერკებითა და ფანების გაშვებით აღნიშნეს. Ჩვენ გვიხარია ნორმალურად ჩამოყალიბებული ადამიანებს ვინც აქ ვართ და აღნიშნავთ ამას და გვერდით ვუდგებით ერთმანეთს. Adică își calută oasele, doar să te ჩვენს prezidentul. Ertieni naționalul Mozdrovis, Evrebi Amokchevlebs, Madloba Suhtian de Exit Polișe de Gepten de Akashrebit, cum a opilebas Gamut Komen. Amgoarișe de Gepis Mizeza, Disini, Imimimecea Sahaleben, Romelic Hals, premier ministris, finanțului resurse, Bizgamu, Anabisteț, Inese, Arcinu, Dana Pirebișe, Srule, Bizgamu, Gautunda. Am periodis gamul bășinșin, tausi martlem de ro, Mathel Susida, cohabitația, Mathel Susida, Sakartolus prezidenti, Mihail Saakashvilida, Mepicropro, Mat Mises, Kidevertel mandati, დღევანდელ ხელისუფლებას რომ გააგრძელონ თავისი დანაპირების შესრულება, ჩვენ ვიქნებით მაქსიმალურად ოპონირებადი ძალა, რომელიც გააკონტროლებს ხელისუფლებას. Პარტია ქართული ოცნების ლიდერები და წევრები ეგზიტ პოლის შედეგებს თვალს პარტიის ოფისიდან და მხარდამჭერთა კლუბებიდან ადევნებდნენ. Მათი განცხადებით მოსახლეობამ საკუთარი არჩევანი სახელისუფლებო რესურსის ჩაურევლად პირველად გააკეთა. Პირველად ჩვენ ქვეყანაში არა სახელისუფლებო რესურსის გამოყენებით, არა რაღაც მანიპულაციებით, არა გაყალბებით მოხდა პრეზიდენტის არჩევა და მე ძალიან მოხარული ვარ, რომ ხელისუფლება აი მიმართულებით წავიდა ადამიანებს მიცა შესაძლებლობა დაეფიქსირებინა თავიანთი პოზიცია. Ორი ბიუჯეტი ჰქონდა საქართველოს და გაურება იყო და ყოველთავისავად ეს ძალიან კარგი და დაგეგმილ რაც იყო დანაპირები იყო ქართული ოცნების და კერძოდ ბატონი ბიძინა ივანიშვილის ხელის შემშლილი ძალიან ბევრი ფაქტორები იყო. Ფიქრობ რომ უფრო მეტი საშუალება მიეცემა ქართულ ოცნებას რომ შეასრულოს ის თავისი დანაპირები. დაველოდოთ შედეგებს, ნუაჩქარდებით აცხადებდნენ დემოკრატიული მოძრაობა ერთიანი საქართველოს წევრები, რომლებიც ეგზიტ პოლებს პარტიის ოფისში გვიან ღამემდე აკვირდებოდნენ. Როგორც პარტიის პრესმდივანმა განაცხადა წინასწარი დათვლის შედეგებს ისინი უნდუბლობას უცხადებენ. Შედეგები ჯერ არ ყოფილა, ეს არის ეგზიტ პოლები, ტელეარხების და სხვადასხვა სოციოლოგიური სამსახურების მიერ გამოკვლეული ეგზიტ პოლები, რომელსაც ჩვენ ნაკლებად ვენდობით, ჩვენ ვენდობით CSKO-ს შედეგებს, რომელიც ჯერ არ დადებულა, ეხლა მიმდინარეობს დათვლა უბნებში, ჩვენ მოგვდის ინფორმაცია უბნებიდან, რომ არის უბნები, სადაც ვიგებთ არჩევნებს, ასე რომ დაველოდოთ შედეგებს და ნუავჩქარდებით. Როგორც ქართული ოცნების წარმომადგენლებმა განაცხადეს, ისინი გამარჯვების აღნიშნვას CSKO-ს საბოლოო შედეგების გამოცხადების შემდეგ გეკმავენ.